დაბრუნდით 2 თვის შემდეგ და შეაფასეთ ჩემი სკინი. რობლოქსები დამერიცხა უკვე ყველაფერი, მოგვარდა, ამაში გადავიხადე 60 რობუქსი და კიდე დამრჩა, აი აქ ამოვარდება რამდენი მაქვს კიდე დარჩენილი. ჯერ 20 კიდე უნდა დამერიცხო, ჯერ არ დამრიცხია. და 2 თვის შემდეგ გიბრუნდებით ისევ. ისევ გიბრუნდებით 2 თვის შემდეგ, მოკლედ. ძალიან მაგარ ძალებზე ვარ და დღეს დაგათვალიერებთ ჩემს ეკაუნტს. თუ გაინტერესებთ, ბოლომდე უყურეთ. და მოდი დავიწყოთ. პედებიდან დავიწყებ. მე მაგ ერთი პედი, ნუ ჩემ სახლზე თუ შემოდიხართ, ნახავდით. შორტი ვიდეოა, ძალიან გამიხარდა, 1000 ნახვა მოაგროვა ჩემ სახლზე პირველად. აი ეს პედი გამიცვალა 40 მილიარდიანში, 47 მილიარდიანი გამიცვალა. ხო. მოკლედ ხო მიხვდით. მერე მყავს გია მელონი, მეორეც მყავს, ეს მე დავაგდე და მე ძალიან მე გამიხარდა, რომ რა კარგია რო დავაგდეო. ესეც ჩემი დაგდებულია, არ იფიქროთ, რომ ტრეიდიდან ვიშოვე და ასევე ესეც. თუ ცუდი ხარისხი იქნება ოდნავ, იმიტომ 480 FPS-ში სტრიმავ, რომ აღარ გაიჭედოს და ეს ვიდეო უეჭველი რო დაიდოს. და კიდე მაქვს პროცენტიანი პედები. ესენი. ძალიან კარგი პედებია. ნუ ეს არ დამირესერტებია, მაგრამ ის გავცვალე. ვიღაცას გაუცვალე, ალბათ აიცოდა, რომ ეს პროცენტიანია, ან რაღაცა მასეთი და ესეც გამიცვალა. ნუ ნუბებს უტრეიდებ უფრო, ვიდრე მაგრებს. თორე მაგრები მაგას გამიცვლიან? ასე წინაზე თუ მქონდა რაღაც უბრალო თიმი, ეხლა უყურეთ ლაქი თიმს რა მაქვს. რიფტ თიმიც მაქვს და 3 მილიონი რიფტი მაქვს. ნუ ცოტა გავწელოთ, მოდი ვიდეო. ძალიან სწრაფი ვარ. და ასევე წინაზე მქონდა ძალიან ცოტა ძალა, ეხლა უყურეთ რამდენი მაქვს. 32 დეკალიონი და მთელი 200. 32 დეკალიონ 200 ნ. ნ არ ვიცი რა ხარ არის. ასევე მოდი შევიდეთ ბარე იმაში. მე მაქვს აქ სამიდან სამი 320%-იანი ჰეთი და მოდი რამე წავშალო. აი რავი, ადგილი მაქვს, თან ულიმიტოა აქ ადგილი და არ მინდა, მოდი. ასევე მე ვარ მარტო შემოსული, რადგანაც ხელი არ შეგუშალონ ვიდეოს გადაღებაში, ტრეიდი, ტრეიდი, ტრეიდი ან რაღაც მასეთები. და მოდი შევიდეთ არმებში. წინაზე თუ მქონდა 21%-იანი, ეხლა მაქვს 29-იანი. ტრეიდებით ვიშოვე, ეგეც ვატრეიდე, ვატრეიდე, ვატრეიდე პედებში და მასე რა. ასევე ვინახავ ამეებს, რომ მეგობრებს მივცე ან რაღაც მასეთი. მაგ ჩემი ყველაზე კარგი ისა და ეს სავარჯიშოთ ეს და ისე აი ეს. ვახ, ეს შემთხვევით გავაუქმე. აი ესა 11,467%-იანი. ესა 28x-იანი, ანუ x და პროცენტი უნდა გაარჩიოთ. ასევე მაქვს აი ესეთი რაღაცეები და ნუ ერთ გაგითამაშებთ რომელიმე სახედან. ასევე გამაქსული მაქვს რებერსი, სუპერ რებერსი არასოდეს არ გამიკეთებია, რაც ძალიან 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 ცუდია. ასევე მყავს ბოლო დონის ტრეინერი და გადავიდეთ შემდეგზე. ტრეილებში გადავიდეთ, მაქვს აი ესეთი ტრეილი, 170,000 ღირდა და ვიყიდე. ნუ მაინც 3 მილიონი მაქვს, რაში გადავიხადო ესენი სუპერებს ხომ არ გახსნი? ასევე ხო ან ზეგაც დაელოდეთ ვიდეოს, რადგან ხო არა ხვალე გამოდის ახალი აპდეითი. ეხლა თუ არის Hero Kitty, შემდეგში გამოდის არ ვიცი, მეც თვითონ, მე თვითონაც არ ვიცი რა გამოდის. სურპრიზადაა მე მგონი. იმიტომ კარგი აპდეითი იქნება. ასევე ერთი იმით ვიმატებ 38-ს, ეგეც 100 წუთი როცაა შემოსული ვარ. ანუ 100%-იანს ვიმატებ? ხო. როცა შემოვდივარ 28 წუთი როცა შემოსული, ნუ 0 წუთზე როცა შემოვდივარ 16 20 მაქვს. 20-ც არა, სადღაც მასე და 18 მაქვს. 18 მაქვს, როცა შემოვდივარ. 101 წუთი გახდა და როცა შემოვდივარ 18 მაქვს ზუსტად. ასევე გადავიდეთ ევენთის პასში. პასში მაქვს, ნუ მე-11 tier-ი, ამ ერთ მისიებს ისე ვერ ვასრულებ, როგორც ყველაფერი, მაგრამ ეს 1800-იანი შევასრულე daily gift-ი. გახსენი პედებსაც ახსნი ხოლმე და ბოსებს ებზოლეო, მაგას ვაკეთებ. ასევე ერთი რა უნდა განახოთ. მე მაქვს ამ წუთას 24 ტოკენი. ვიღაცამ 6 ტოკენად გამიცვალა, ნახეთ რა გამიცვალა რეები. თქვენც რო იყოთ ეღლიანები, აი განახეთ. 17 გამიხდა, მქონდა რამდენიმე და ესენი სულ იმან უნცა. ერთი ნუ გამოიყენე რა, მაინტერესებდა რას დავარდებოდა. ამას არ ვიყენებ, ნუ რა თმინდა ქენდია. აი ძალიან სწრაფად ხომ ლაპარაკობ. ასევე გეტყვით დაალაიქოთ, გამოიწეროთ, დააკომენტაროთ, თუ გინდათ რომ პედი გაჩუქოთ. 1 მილიარდიანი საერთოდ თუ ვინმე წერდეს კომენტარს, რა ვიცი. საერთოდ თუ ვინმე წერდეს. აი აქ გამოგიჩენთ. ვინმეს თუ დაუწერია კომენტარი. და მოდი გადავიდეთ შემდეგზე. პედებში მაქვს 120 მაქვს ადგილი, 109 უკვე მაქვს ის. ნუ არ შემჩნიოთ. წინაზე თუ მქონდა 80 რაღაცა მქონდა, აღარ მახსოვს ზუსტად. უყურეთ იმ ვიდეოსაც. ნუ აქ არაფერი. და ისე თუ მქონდა, ეხლა უფრო შტერობა არა, უფრო მაგარი მაქვს რა. შტერობასაც ვერ ვიტყვი. მაგარია უფრო. აი უყურეთ ჩემ ლაქი თიმს, უყურეთ. 100,000-ად ხო არაფერი დავარდა წინაზე. თან ისიც დალეული მქონდა. უყურეთ, 2x ლაქიც მაქვს, მაგრამ მაგაში ხომ არ გამოიყენებ, უბრალოდ რომ განახოთ. კარგია რომ არ გამოიყენე. მოდი გავხსნათ მარე. ავტო ოფენიც მაქვს უკვე, მეგობრებო. აუ სამი ისა ვერ გახსნი ხო? ძვირი რობოქსები დაადონატეთ კიდე. აუ უკვე დავაგდე. კაია? ცუდია. ამებს წავშლი რა თმინდა უბრალოდ. ცუდია. არ კაია ძალიან. ადგილი აღარ მაქვს. რა იყო, რა გავხსენი ასეთ. კაი, მოდი წავშალოთ. წავშალოთ. 7 რა 7 ბიჭო. აჰა, ესე შენი 8. და სიო. მოდი ბარემ ივენთის ისინი წავშალოთ, თორე ხვალ თუ გამოდის. რა აზრი აქვს? იმედი არ ვინანებ. ნუ ისედაც გავფარმავ. ფარმერი ვარ მე, რასაც ქვია. და მოდი წავშალოთ ბარემ ივენთის პედებიც. ხედავ ვიდეოში რას ვაკეთებ, ამიტომაც ერთი ლაიქი გეზარებათ. ერთი მაიმუნური ლაიქი. ეს მონიშნულია. აუ, შემი, ეს ყოფილა რაც ყოფილა. ნახეთ უბრალოდ რამდენია ივენთია რაც ყოფილა მჭამელი. ადგილის მჭამელი. 25-ია. ნახეთ როგორ გათავისუფლდა ადგილი. იმედია რამე არ დავკარგე. არა, არაფერი არ დამიკარგია. ლაქი თიმი, ნახეთ. ერთი ისიც არ დავარდნილა თითქმის. ნახეთ, უყურეთ. ცუდია. უფ, რა დავაგდე 1%-იანი. კარგია. სამიც და ერთსაც გავაკეთებ. 3 65%. აუ, 1%-იანებს ვაგდებ უკვე. 10 წუთია. მიდი ერთიც. არა, მოგეცა რა, ხო შეიძლებოდა. აბა რა. ანგელდოგია, ხო? ანგელდოგ. სირჩი დავსერჩავ მარე. ანგელდოგ. რა? კაი. როგორ აწერია ზუსტად? აგენ. ნუ ამოაგდო. ვაუ, შემი, კაი. ეს რიფტი უფროა. კაი, წავშალოთ. ეს არ მინდა. ნუ ეს იყოს 600-იანი, ბარე. ახლა უყურეთ. რამდენი დავაგდე ეს? ქრავთ და ერთი ის უკვე დავქრავთე. და ეს ავიდა უბრალოდ მილიარდზე. ხედავ რა ოპი მოთამაშე ვარ? ნეტა იცოდე თქვენ რა ოპი ვარ თორე. ასე კი აღარ იქნებოდით და კომენტარებდით წამებში, ვაიმე მე მომცეს, ვაიმე მეო. მაგრამ სად არის ეგრე? მარტო ვარ შემოსული, მე ვერ ჯერ ვიტყვი. ის lucky potion-იც ავანაზღაურე, რაც დავხარჯე. 50 რობოქსი მინდა რომ გადავიხადო 3x ტრეინერობა. შემილია რომ გადავიხადო, მაგრამ არ მინდა, შენახვა მინდა რაღაცნაირად. ბოლოში რა არის ფრუიტებია, ხო? ფრუიტებია, ხო? თა რო ვერ ნახულობ, ეგ რა წესია. ამასაც ვერ ვხსნი თანაც. რამდენი წუთია? 12 წუთია, რაც ვტიმაო. აი, აქედან შეხედე რა დებილობები ვარდება და მაინც უფასოდ რო იმაშია კასაში. აქედან აუ, უფრო კარგია, კარგია. და ეს რო დააგდო საერთოდ. არ საერთოდ აი, მოიცოდეთ. აი ესაც 14 მილიარდზეაო, ვიჭველი ვიცი. არა, 14 არა, შეიძლება 78-ზე ავიდეს. ეხლა ესენი რო გააუქმო და ის რო დაგივარდეს ზუსტად რა. დავარდა პეტი. ლაკი დავარდა? ლაკი. კაი, არც ისე ლაკი იყო. და დღეისათვის მე მგონი მოვრჩით, მაგრამ კიდე რაღაც არის დასათვალიერებელი, რაც მგონია რომ გამომშა, მაგრამ რაღაცნაირად მეც მგონია რომ არ არის. ეს რიფტები გავხარჯე. არა უშაც უცბად ავინაზღაურებ, იმიტომ უყურეთ ისე მემატება. რას ვაკეთებ? ამით უნდა შევიდე. ასევე ძალა უფრო მეტი მაქვს. 100 თუ მქონდა, ეხლა 3 თ მაქვს. 3400 ხო მემატება. რიფტი თიმით უყურეთ. რიფტით მემატება 5000 რაღაც. 5300 და პლუს ის დამიგდო, რა კარგია. ხედავთ რა ოპი ვარ? ნუ ვინთერი დიდად არ მაინტერესებს არც მე. ვინთერი რა თქმა უნდა უკვე რიფტებზე ვარ. კიდე რა განახოთ? რისი ჩვენება გინდათ რომ? აი ფანჩზეც განახეთ ეკრანზე. გული გამისკდა ესე ცოტას, რატო ვარჯიშობ მეთქი? გული გამისკდა მართლა გეუბნებით. ესე ცოტას რატო ვარჯიშობ ამაზეო? არა შეხედეთ რამდენს უნდა ვარჯიშობდე. გული გამისკდა. ეხლა უყურეთ. ამაზეც განახეთ ბარე. ცოტა ისე კი იწევა რომ ტანი ადის, მაგრამ ხელები არა, 81-ს ვარჯიშობ. თითქმის 100-ს. 100-მდე რაღა უკლია. რა უყურეთ. ძალიან მაგარი სკინია. ნუ დღეისათვის მოდი აქ დავამთავროთ და შემდეგში გავაგრძელოთ. დროებით.